ხანიძე. ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს წევრი. დემოგრაფიული აღორძინების ფონდის გამგეობის თავმჯდომარე. დღეს აქ მოსული ვარ ფონდის სახელით, ასე რომ შეგიძლიათ მხოლოდ მეორე სტატუსი დაწეროთ დღეს. დემოგრაფიული აღორძინების ფონდის გამგეობის თავმჯდომარე. თქვენ რომელიც გინდათ ის ჩაწერით. მეორე ვიკითხარი. მოგესალმებით. დღევანდელი ჩვენი შეხვედრა, მოდით თავიდან დავიწყებ უკაცრავად. ფოკუსი დაკარგე. მოგესალმებით. დღევანდელი ჩვენი შეხვედრა ეხება განათლების საკითხს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი თემა, რომელიც ორი წლის მანძილზე უკვე ძალიან აწუხებს ქართულ საზოგადოებას. ორი წლის წინ პირადად მე პოლიტიკური პარტიის სახელით გავაკეთე განცხადება, რომ პირველი ზარის სკოლებში შემოკრეს გოგებაშვილის დედაენის გარეშე. ამ განცხადებას მოყვა ძალიან სერიოზული რეაქცია, იყო კრიტიკული შენიშვნები, მაგრამ რაც მთავარია, იყო ძალიან დიდი მხარდაჭერა პირველ რიგში მშობლებიდან და შემდეგ პედაგოგებიდან. სწორედ ძალიან გასახარელი იყო ის ფაქტი, რომ სწორედ პედაგოგებისგან მოყვა ძალიან დიდი მხარდაჭერა ამ ფაქტს, რომ ისინიც აპროტესტებდნენ იმ ფაქტს, რომ სკოლები დაიწყო გოგებაშვილის დედაენის გარეშე, დაწყებით კლასში სწავლა დაიწყო დედაენის გარეშე. როდესაც ჩვენ ეს ვთქვით, ამას მოყვა ძალიან სერიოზული კამათი დისკუსია სხვათაშორის ენათმეცნიერების მხრიდანაც, რომ რატომ ხომ ისწავლება სკოლებში დედაენა, სამი საგანი შევიდა დედაენის სახელწოდებით და ჩვენ მას ვუსაბუთებდით, რომ ეს დედაენა სამივე სახელმძღვანელო არ არის გოგებაშვილის დედაენა, ეს არის გოგებაშვილის დედაენის მიხედვით. ეს გოგებაშვილის დედაენა, ანუ ის რაც ნამდვილად გოგებაშვილის ეორია და არა მის სხვა ავტორების მიერ შედგენილი, 2009 წელს მიიღო გრიფი განათლების სამინისტროსგან. ეს გრიფი იყო 4-წლიანი, არა ბატონო გოგი, 5-წლიანი იყო გრიფი. შემდეგ 2 წლის შემდეგ ბატონი დიმიტრი შაშკინის მინისტრობის პერიოდში გოგებაშვილის დედაენა ხელახლა გავიდა კონკურსში, რადგან გრიფირების წესი და სტანდარტები შეიცვალა. მინდა გითხრათ, რომ ეს თავიდანვე უკვე კანონ დარღვევა იყო, რადგან კანონით მინიჭებულ გრიფირებულ სახელმძღვანელოები ხელახლა გადიოდნენ გრიფირების კონკურს. მაგრამ მეორე გრიფირება უკვე დედაენამ ვეღარ გაიარა, თუ რატომ, რა იყო ამის მიზეზი, რა იყო მათი მხრიდან მოტივაცია, როგორი იყო მათი მხრიდან მოტივაცია, ამის შესახებ გოგებაშვილის საზოგადოების თანათავმჯდომარე ბატონი გოგი გოგელაშვილი გესაუბრებათ დეტალურად, ის გახლავთ ენათმეცნიერი. ხოლო მე მინდა განცხადება დღეს უკვე განცხადება გავაკეთო არა როგორც მხოლოდ პოლიტიკური პარტიის წარმომადგენელმა, არამედ ამ შემთხვევაში დემოგრაფიული აღორძინების ფონდის სახელით. ჩვენ ფონდის პრეზენტაციაზე ჩვენ ხაზგასმით აღვნიშნეთ, რომ ქვეყანაში დემოგრაფიულ პრობლემებს იწვევს არა მხოლოდ შობადობის კლება ან და ბავშვთა და დედათა სიკვდილიანობის მაღალი მაჩვენებელი, არამედ მოსახლეობაში ეროვნული ცნობიერების დაქვეითება. ამის ერთ-ერთი მიზეზი არის სწორედ ეროვნული განათლების დაბალი დონე ქვეყანაში, რაც ბოლო წლებში საგრძნობლად შეიმჩნევა საქართველოში. სწორედ ამიტომ ჩვენ მიზნად დავისახეთ ამ კუთხით მუშაობა, ამ საკითხებზე ზრუნვა, კონკრეტულად ეროვნული განათლების მიცემაზე როგორც ბავშვებში, ასევე უმაღლეს სასწავლებლებში, თუ როგორი არის დაწყებით კლასებში დედაენის სწავლება, როგორია საერთოდ საშუალო სკოლებში მშობლიური ლიტერატურის სწავლება და როგორი არის ქართული ენისა და ლიტერატურის სწავლება, ამასთანავე საქართველოს ისტორიის სწავლების საკითხი უმაღლეს სასწავლებლებში. დღეს სწორედ ამიტომ დავთანხმდით ბატონ გოგის სიამოვნებით, რომ მასთან ერთად დღეს გვემსჯელა ამ საკითხზე, თუ რა იყო მიზეზი იმის, რომ გრიფირება შეუწყდა გოგებაშვილის დედაენას, თუ როგორ ჩატარდა გრიფირება საქართველოში დიმიტრი შაშკინის პერიოდში, ხას უსვამ სწორედ მის პერიოდში მოხდა, და გეტყვით კიდევ ერთ ფაქტს, რომ ძალიან ბევრი ავტორი არის განაწყენებული იმით, რომ მაშინ 2 წლის წინ გრიფირება ჩატარდა სერიოზული კანონდარღვევებით, თუ ამის შესახებ რა მოხდა და როგორ მოხდა, თავად ისინი გეტყვიან, ალბათ ამის შესახებ დაიდება მასალებიც და თვითონ ისინი გამოიხმაურონ ამ ფაქტს. დღეს კონკრეტულად ვისაუბრებთ გოგებაშვილის დედაენის სახელმძღვანელოს შესახებ და ვეხმაურებით როგორც დემოგრაფიული აღორძინების ფონდის სახელით ამ ფაქტს და ჩვენც ვუერთდებით გოგებაშვილის საზოგადოების მოთხოვნას, რომ გოგებაშვილის დედაენა უნდა დაუბრუნდეს სკოლებს აუცილებლად, რადგან ეს არის ერთადერთი ის სახელმძღვანელო, რომელიც სწორედ ის დედაენა არის, რომელიც დაგვიტოვა და გვიანდერძა იაკობ გოგებაშვილმა. მადლობა. Thank you.
მოგესალმებით. ხლა განათლებაზე არის დამოკიდებული ჩვენი ბედის წერა. ასე ბრძანა აკაკი წერეთელმა და ეს არის ის შეგონება, რომელსაც ყავლი ალბათ არასოდეს არ გაუვა. განათლების როგორ განათლებას მიიღებს თაობა ძალიან დიდად არის დამოკიდებული იმაზე როგორ დაიწყებს ამ პროცესს ანუ განათლების პროცესი როგორ დაიწყება მემხედველობაში მაქვს სწორედ ის პირველი კლასიდან მოყოლებული შემდეგ როგორ გადავა სხვადასხვა საფეხურზე და აქ იგულისხმება თავისთავად ცხადია უპირველეს ყოვლისა სახელმძღვანელო, მე სხვა კომპონენტების, თქვათ ის პედაგოგი და სხვა გარემო, რაც განათლებას ჭირდება. ჩვენ გვაქვს ის ბედნიერება, რომ განათლება შეიძლება ქართველ ბავშვს დავაწყებინოთ იაკობ გოგებაშვილის დედაენით. იაკობ გოგებაშვილის დედაენა ფაქტობრივ არის ჩვენს სინამდვილეში ასე ვთქვათ, რაღაც ღვთიური წყალობა. მე შემიძლია დარწმუნებით გითხრათ, რომ მსგავსი სახელმძღვანელო ქართულ სინამდვილეში არ შექმნილა, ღმერთმა ქნას შეიქმნეს. როდესაც დედაენა, თქვენ მანიშნებთ რაიმე ეს? კი ბატონო. იაკობ გოგებაშვილის დედაენა ეს უნდა ითქვას, არის ის სახელმძღვანელო, რომელსაც ყავლი ალბათ არასოდეს არ გაუვა. ამის აღიარება მოხდა 1960 წელს მსოფლიო საანბანე წიგნების გამოფენაზე ვენესუელაში, სადაც იაკობ გოგებაშვილის დედაენის პრინციპზე აგებულმა სახელმძღვანელომ პირველი პრემია მიიღო. ამით მე იმის თქმა მინდა, რომ აი ამის პატრონი ვართ ჩვენ. პატრონობ თუ არა მას და რა ხდება დღეს ჩვენ სკოლაში. 2009 წელს მოხერხდა იაკობ გოგებაშვილის დედაენისათვის გრიფის მინიჭება. ეს სახელმძღვანელო თავის დროზე მოამზადა იაკობ გოგებაშვილის საზოგადოებამ, იაკობ გოგებაშვილის დედაენის მიხედვით. და აი აქ როგორ არის პრინციპი, ასე არის, რომ მარცხენა აი მხარე, აი ეს მხარე არის გოგებაშვილი, ხოლო მარჯვენა მხარეს არის სავარჯიშო გოგებაშვილის ტექსტის მიხედვით შედგენილი პედაგოგისაგან. ასე რომ ეს არის გოგებაშვილი. ეხლა საინტერესო ის არის, რომ ამ 2009 წელს გრიფირება გაიარა 10-მა სახელმძღვანელომ, 10-მა დედაენამ. კურიოზული იყო შემთხვევა, რომ 10-ვეს მიენიჭა გრიფი. ამ 10 სახელმძღვანელონ გოგებაშვილის სახელმძღვანელომ დედაენა მიიღო 97 ქულა, ხოლო მეათე ვინც იყო რიგით მიიღო 17 ქულა. განათლების სამინისტრომ 10-ვე დაუშვა სკოლაში. და თქვენ წარმოიდგინეთ, რომ მასწავლებელს უნდა გაეკეთებინა არჩევანი და არაერთმა სკოლამ აირჩია ის სახელმძღვანელო, რომელმაც მიიღო 17 ქულა. გასაგებია, არჩევანი მოხდა არა იმიტომ, რომელია კარგი და რომელია ცუდი, არამედ ჩაერია ამ შემთხვევაში გამომწემელი, ჩაერია ავტორი და გოგებაშვილის დედაენად არჩა მიიღმა. შემდეგ შეიცვალა პრინციპი, 2009-ში უნდა მომხდარიყო მეორე კლასის დედაენის გრიფირება. სამწუხაროდ 2010 წელს გრიფირება აღარ ჩატარდა და მოიხსნა. საერთოდ ხელახალი გრიფირება ჩატარდა 2011 წელს, 6 კლასისა ერთად. და თქვენ წარმოიდგინეთ, იაკობ გოგებაშვილის სახელმძღვანელომ კვლავ მიიღო მონაწილეობა და ამჯერად უკვე ვეღარ გავიდა. ის სახელმძღვანელო, რომელმაც 2 წლის წინათ მიიღო 97 ქულა, ვეღარ გავიდა კონკურსში. ვითხოვთ უპირველეს ყოვლისა იმას, რომ იაკობ გოგებაშვილის სახელმძღვანელო დაბრუნდეს სკოლაში. გამოცხადდეს ხელახალი კონკურსი, გრიფირება და ჩატარდეს ობიექტურად. იმიტომ რომ კონკურსი, ბოლო კონკურსი, რომელმაც იაკობ გოგებაშვილის დედაენა დატოვა სკოლის მიღმა, არ ჩატარდა ობიექტურად.
მიკერძოებით ჩატარდა და ერთ კურიოზულ შემთხვევას გავიხსენებ, რა გვიდით პასუხეს, როცა ჩვენ კითხვა დავშვით, რა მოხდა. იაკობ გოგებაშვილის დედაენა არის მოძველებული, რადგან მასში არის ისეთი სიტყვები, როგორიც არის ცელი, ნამგალი, თოხი, ბარი და ასე შემდეგ. Ну, ახლა ეს კურიოზია თავისთავად ცხადია და მსგავსი, მეტყობა, მათ არ ჰქონდათ რაიმე ობიექტური. გარდა ამისა, რა თქმა უნდა, შესაძლებელი არის ალტერნატიული სახელმძღვანელოების დაშვება, მაგრამ აქ უნდა გავითვალისწინოთ ერთი. ალტერნატიულ სახელმძღვანელოებს დღეს ეწერება ავტორი და ფაქტობრივად გოგებაშვილის მიხედვით შედგენილი სახელმძღვანელოს ავტორად ცხადდება სხვა ვინმე. ასე რომ იძარცვება გოგებაშვილი. ეს არის საავტორო უფლება გოგებაშვილისა და განათლების სამინისტრომ ამასაც უნდა მიაქციოს ხოლმე. ესა კითხი დაუსვით ჩვენ თავის დროზე განათლების სამინისტროს და ეს იყო რამდენიმე წლის წინაც ამ გრიფირების წინაც რა თქმა უნდა არავინ ეს არ გაითვალისწინა არ გაითვალისწინა კიდევ ერთი ჩვენი პრეტენზია არის სახელმძღვანელო რომელ სახელმძღვანელოშიც არ არის აი ეს დაშვებული გრიფირებული სახელმძღვანელო დედაენა რომელიც არ არის აგებული აი ეს პრინციპზე აი პირველი გაკვეთილი ისწავლება აკვარიუმი, არწივი, აკლემი, აი ამ სიტყვებით. ეს გრიფირებული არის დღეს ეს სახელმძღვანელო და ამ სახელმძღვანელოს ქვია დედაენა. ავტორები სხვები არიან, ცხადია. არ შეიძლება და ჩვენ ამასაც ვითხოვთ, რომ თუ აი ეს პრინციპზე არ არის სახელმძღვანელო აგებული, მას არ შეიძლება ერქვას დედაენა, რადგან დედაენა სიტყვა არის საავტორო სიტყვა. იაკობ გოგებაშვილმა შექმნა ეს კომპოზიტი, იაკობ გოგებაშვილამდე ქართულ სინამდვილეში არ ხმარობდით აი ამ სიტყვას და იაკობ გოგებაშვილმა ის გამოიყენა წიგნის სახელად. ისევე არ შეიძლება თქვათ ვიღაცამ სხვამ დააწეროს თავის წიგს დედაენა, როგორც არ შეიძლება ვეფხისტყაოსანი, ოთარაანთქრივი და სხვა საავტორო სათაურები გამოვიყენოთ თქვათ ახალი ნაწარმოებისათვის. ასე რომ უნდა ჩატარდეს გრიფირება, ხელახალი გრიფირება, ჩატარდეს ობიექტურად, ჩასამართლიანად და იაკობ გოგებაშვილის სახელმძღვანელოს მიეცეს კუთვნილი ადგილი ქართულ სკოლაში. ახალი გრიფირება ჩატარდა და სკოლას ეკრძალებას იმ სახელმძღვანელოს აღება, რომელსაც არ აქვს სამინისტროს გრიფი. მე დავამატებ იმას, რომ ამას გარდა გოგებაშვილის საზოგადოებისა ეხმაურება ძალიან ბევრი საზოგადოება, მათ შორის ახლანდელი უმრავლესობის წევრები, პარლამენტარები, მთავრობის წარმომადგენლები. გეტყვით, რომ ძალიან გვიხარია ის ფაქტი, რომ დღეს საზოგადოებისთვის სერიოზული განსჯის საკითხით გახდა გოგებაშვილის დედაენა დაწყებით კლასებში, თუ რა სახელმძღვანელოთ ისწავლობენ ჩვენი პატარა ახალგაზრდელები და რა უნდა შევიდეს სინამდვილეში სკოლებში. კიდევ ერთხელ აღნიშნავ, რომ ჩვენი ფონდის სახელით ვაკეთებ განცხადებას, რომ ჩვენ დგავართ გოგებაშვილის საზოგადოების მოთხოვნის გვერდით, ჩვენც უერთდებით ამ მოთხოვნას და ვითხოვთ, რომ სკოლებში ახალი სასწავლო წლიდან დაბრუნდეს ნამდვილად ის სახელმძღვანელო, რომელზედაც იზრდებოდა თაობები მთელი საუკუნის მანძილზე და რომელიც ნამდვილად უნდა შევიდეს სკოლებში. კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ არ მსურს პირველი სარი წელს დაიწყოს გოგებაშვილის საზოგადოების გოგებაშვილის დედაენის გარეშე. მადლობთ. გადაჭრილი ის სახელმძღვანელოები, ალბათ თუ გაინტერესებთ, რომლებიც გოგებაშვილის მიხედვით არის ორი სახელმძღვანელოა დღეს ასეთი სკოლაში. მაღლაკელიძეები არიან ავტორი ერთისა და მეორე ბაკურ სულაკაურის გამომცემლობა გამოს ჩხენკელი არის. გოგებაშვილის მიხედვით არის, მაგრამ პრინციპებია გოგებაშვილის დარღვევით. გოგებაშვილი თავისი პრინციპები ჰქონდა და ამან გააუბრალოვა სახელმძღვანელოს. და გოგებაშვილის პრინციპები ფაქტობრივად უგულებელ ყოფილია ბევრ შემთხვევაში. აი იმ ახალ სახელმძღვანელოს. გამაგრესებს დღეს ანუ გოგებაშვილის სახელმძღვანელოები არსად არ ისწავლება სკოლაში. როგორ არის იცით? აი ახლა ორი წიგნი არის, რომელსაც ქვია გოგებაშვილის მიხედვით. აი ეს პრინციპზეა მთლიანად აგებული. ავტორები აწერია გარედან სხვა
გოგუაძე და ჩხენკელი ერთს და მაღლაკელიძეები მეორეს. და აწერია რომ ეს არის გოგებაშვილის მიხედვით, მაგრამ იქ რა არის გოგებაშვილის მიხედვით ფაქტობრივად ვერ გაიგე. აი ამ თლიანად გადატანილია. ეს არის მიწმი ძარცვა გოგებაშვილის თავის თავს ხარდი. ეს არის გოგებაშვილის დედაენა არის აია და ამ პრინციპზე აგებული. მაგრამ ალბათ ისიც უნდა ითქვას რომ დასმული არის ეგ საკითხი და ალბათ უახლოეს სახანებში ამის შესახებაც იქნება ინფორმაცია, რომ ეს არის უდიდესი კულტურული მემკვიდრეობა აიეს პრინციპზე აგებული შაანბანის სახელმწიფოს.